Telekompania Imedi da Prime Show Studio წარმოგიდგენთ. გადაცემის პარტნიორია ლისი ტოპოგრაფი. ახალი ჯანსაღი საცხოვრებელი გარემო ყველაზე ახლოს ტბასთან. სოფიკო. სოფიკოს შენს გარდა არავინ არ მეძახის, მარტო დედაჩემი როცა ძალიან ბრაზდება ჩემზე. არა, მე პირიქით. მე შენ არასდროს არ მოგიცია გაბრაზების საბაბი და შესაბამისად ჩემს უცნაურეს ერთ ადამიანს უნდა გააბრაზო შენ, მაგრამ ძალიან მიხარ გულიდგეულებს. ძალიან მიხარია რომ შენ ამ ფორმატის სტუმარი ხარ და ყველაფერთან ერთად შენ აღმოჩნდი ყველაზე რთულად დასათანხმებელი რესპონდენტი. რატო? საერთოდ ინტერვიუ ხარ თუ სერიოზულად გპასუხობ არის ყოველთვის ამა თუ იმ ფორმით თავის მართლება იმისთვის ვინც პასუხებს იძლევა. ვერ დაგეთახმები, ან ინტერესის დაკმაყოფილება. ან უნდა იყოს მისთვის რაღაცაში საჭირო, პიარის თვალსაზრისით. ზოგს ეს რაღაცა, ხო იცი, ფსიქოთერაპიული ამბავი აქვს, როცა ყובה და ხალხს უყובה და დიდ აუდიტორიას ძალიან ბევრი რაღაცა ზედმეტი ეხსნება და თავისუფლება ამ ტვირთისგან. და იმის გათვალისწინებით, რომ მე არ მიყვარს თავის მართლება და არ ჭირდება არც პიარი ამ შემთხვევაში და არც ფსიქოთერაპია ასეთი სახის არ მიყვარს ხოლმე, ამიტომ ინტერვიუების მიცემა მხოლოდ აღება. შენ რომ დაიბადე იმ დღიდან არ გჭირდება პიარი, იმიტომ რომ შენ აღმოჩნდი ეგეთ გარემოში, შენგან დამოუკიდებლად. მე ყოველნაირი რევერანსის გარეშე სახსრებით სამართლიანად გეტყვი, რომ ჩემი აზრით შენ არ ვიცი, ცალხელზე რთულად თუ ჩამოთვლი ადამიანებს, ვინც ჟურნალისტიკაში ისეთ სიმაღლეებს მიაღწია ამ ქვეყნიდან წასული, რაც შენ გააკეთე და ბუნებრივია, რომ შენს გარშემო ყოველთვის იქნება ძალიან დიდი ინტერესი, თუნდაც იმის მოსასმენად, რომ ადამიანებმა კითხოს, კითხონ როგორ ხარ. ძალიან კარგად ვარ. დიდი მადლობა ესეთი ავანსისთვის. მცირე მე მაინც მგონია რომ მე ისეთი დოზით ვარ ეკრანზე მიუხედავად იმისა რომ შენს ადგილას ვარ ხოლმე უმეტესწილად ამ ყველაფერში ჩემი შინაგანი სამყაროც იხსნება ალბათ და რა ვიცი მიმაჩნია რომ ხალხმა ისეც იცის ვინც ვარ იმიტომ რომ როცა ხალხს ვლაპარაკები იქ ხო მე ვარ. კაი, მოდი დავიწყოთ. ხო გახსოვს პირველი კითხვა რა არის? როგორც ყველას ეკითხები ვინ არის სოფო შევარდნაძე? Yes. აუზის. არა, ხო ჩაფიქრდე და ისე. მე არა, ამას დაფიქრება არ უნდა. იმიტომ რომ პასუხი მზადე გაქვს. დედა. ძალიან დიდი ხანია მინდოდა ეს მეთქვა ჩემ თავზე სოფო შევარდნაძე პირველ რიგში არის დედა. და მე უკვე შვილი და მეგობარი ადამიანი პროფესიონალი. კიდევ ერთხელ მინდა რომ მოგილოცო ეს ბწყინვალე მოვლენა შენს ცხოვრებაში, რომელმაც ვიცი რომ ძალიან შეგცვალა. ეს ისეთი მოვლენაა, რომ მოგვიანებით კი არა შეგვიძლია ყოველ დღე მომილოცო და ალბათ ყოველ დედას შეგვიძლია ადამიანმა მოულოცოს ყოველ დღე დედობა. სამი წლის წინ იგივე კითხვა რო დამესვა შენთვის, თუნდაც ორი წლის წინ აბსოლუტურად სხვა პასუხი იქნებოდა. ეხლა სულ სხვა პასუხი მივიღე უკვე შენ ცხოვრების ამ ფორმატში. როგორია დედა სოფიკო შევარდნაძე? ეგ ალბათ ანდრიას უნდა კითხო ლაპარაკს რომ დაიწყებს. მე ჩემზე ობიექტურად ვერ ვიმსჯელებ, მაგრამ არა, შენ თავში დედას ხო ხედავ? პირველი პასუხი ეგ გამეც. ვიცი რა, თანამ დედა გავხდებოდია, როცა დიდი მუცლით დავდიოდი და ამაზე ბევრს ფიქრობდი, ვკითხულობდი, ბევრ გადაცემებს უყურებდი. ჩემმა ძალიან ახლო მეგობარმა, რომელსაც ბევრი შვილი მყავს, მითხა ესეთ ძალიან სწორი რაღაცა. კარგი დედა არის ის, რომელიც არის ზომიერად კარგი დედა. ანუ აი თუ ეს უკვე გადადის რაღაცა
სიგიჟეში და მარტო ამით ხარ მოცული და მარტო იმით ცხოვრობ, იმით იღვიძებ, იმით იძინებ, რომ ვაიმე, ჩემი შვილი, შეიძლება ალბათ ის შენი შვილი ამით შეაწუხო ცოტა, სავარაუდოდ რა, ესეთი დედებიც მინახავს და ძალიან არ მინდა რომ ეგეთი დედა ვიყო, უბრალოდ მინდა რომ ვიყო სულ მის გვერდით იმ მომენტებში და იმ მომენტამდე, სანამ მე მას ვჭირდები. რაღაც ის რაღაცა საოცარი გრძნობაა, რომ ღმერთმა განდო ადამიანის ბედი რაღაცა მონაკვეთის განმავლობაში, სანამ ის თავში დადგება ფეხზე და გადაწყვეტს, რომ ახლა თვითონ უნდა უხემძღვანელოს თავის ცხოვრებას. და აი სანამ ამას არ გადაწყვეტს, ალბათ დედა ვიქნები ისეთი, რომელიც არის სულ მის გვერდით. ყოველ შევეცდები, რომ ესეთი დედა ვიყო. კონტრასტი რო გააკეთო შენსა და დედას შორის, შენ რამდენად იმეორებ იმას ყველაფერს თუ? სავარაუდოდ არაფერს არ ვიმეორებ, იმიტომ რომ ოდესაც დედა ჩემმა მე გამაჩინა და ჩემი იყო ძალიან ახალგაზრდა. და იქ რაღაცა ალბათ უფრო სხვანაირი მექანიზმები მუშაობს, უფრო გაუცნობიერებლად ხდება ეს ყველაფერი და ალბათ მეც რომ 20 წლისა გამეჩინა, უფრო რაღაცა ისე იულად შევხედავდი ამ ყველაფერს, მაგრამ მე მყავს ასევე და 20 წლით პატარა, ანუ სავარაუდოდ დედაჩემმა გააჩინა ბოლო შვილი, მაშინ როდესაც მე გავაჩინე უძლეს და აი ძალიან გავს ჩემი მიდგომა ჩემს ანდრიასადმი იმას თუ როგორ უდგებოდა დედაჩემი ჩემს პატარადან ნანულის. აი როცა იძახიან არსებობს ცხოვრებაში საოცრება, კი არსებობს, ეს არის შვილის გაჩენა. და საერთოდ აი ზოგადად ბევრი რაღაცა გავიაზრე სხვანაირად, რომ ცხოვრება აი ნებისმიერ კუთხით, ბიოლოგიურად გინდა თუ ფილოსოფიურად გინდა თუ რელიგიურად გინდა, არის ნამდვილი საოცრება. აი ის რომ მე და შენ ახლა ორი ზრდასრული ადამიანი ვზივართ, ჯამრთელები და ერთმანეთს ველაპარაკებით, ეს უკვე იმას ნიშნავს, რომ მე და შენ ვართ გამარჯვებულები. ხო და განსაკუთრებით ამ კოვიდის ფონზე. ყველაფრის ფონზე. საერთოდ გავჩვით და რომ ჯამრთელები ვართ, ანუ ეს ბიოლოგიურად რო შეხედო ამ ყოველფერს და ესე ხო უკვე დედა ხდები და ეს ყოველფერი გესმის, ნუ ხა ეს მართლა საოცრებაა. თუმცა ვიცი რომ შენს ცხოვრება შენი პირადი და ხა ალბათ მაყურებელი ძალიან ელოდება იმ კითხვას, რომ დავსვავ შენი პირადი ცხოვრების შესახებ, მაგრამ მე რამდენადაც ვიცი შენი პირადი ცხოვრება ზედმეტად პრივატული გახადე შენთვის. რატომ მიიღე ეგეთი გადაწყვეტილება? რაღაც თავის თავად მოვიდა ეს ყველაფერი. ალბათ იმიტომ, რომ როგორც შენ თქვი გადაცემის დასაწყისში, ბავშვობიდან ჩემ დაუნებლიათ ვიყავი ყოველთვის საზოგადოების თვალთახედვის არეალში. ხო. ამას მაშინ ვერ ვაცნობიერებდი და ნებისმიერი ჩემი ქმედება რაღაცა სასწაული მასშტაბებით შეიმოსებოდა ხოლმე და რაღაც ამბათ იქცეოდა. ეს ის იყო ჩემი ოჯახისთვის იყო მიუღებელი რაღაცა. თუმცა ახლა მეც სიმართლე გითხრა, მაინდა-მაინც არ მომალავდი არაფერს მაშინ ჩემ თავზე და მე რეიცი რა აი როცა იზრდები და შენი საქმე გაქვს და შენ ისედაც სულ შენი საქმიდან გამომდინარე ხარ ისე ყურადღების ეკრანზე, ყურადღების ცენტრში, რა თქმა უნდა, საზოგადოების თვალთახედვის არეალში. საზოგადოების თვალთახედვის არეალში ძალიან გინდა რომ შენი პირადი ცხოვრება იყოს მხოლოდ შენი. იმიტომ რომ ამასაც თუ აღარ იტოებ შენთვის, მაშინ არაფერი აღარ გრჩება. და აი ჩემთვის აი ესეთი წითელი ხაზი არის ჩემი პირადი ცხოვრება. კი, ის არის იმისთვის არის პირადი, რომ ის იყოს მარტო ჩემი და არა საზოგადო. იმისთვის რომ არავინ არ დაგისვას ისეთი ტიპის კითხვები, როგორიც არის მაგალითად ვინ არის мама, ვინ არის შენი მეორე ნახევარი და ასე შემდეგ. მაგალითად. მოდი წავიდეთ როგორც რამდენჯერმე ვახსენეთ შენს ბავშვობაში. გენატრება? ნაიკვე ბავშვობა ყოველას ენატრება. ყოველას არ ენატრება, მე ძალიან ბევრი ვიცი, ვისაც არ ენატრება, იმდანაც კმაყოფილია თავისი. ბავშვობა არ მენატრება, ხა კონკრეტულად ბავშვობა არ მენატრება, მეტყვი ძალიან მიყვარს ჩემი დღევანდელი ცხოვრება და ალბათ ხა ესეთი სრულყოფილი ცხოვრება როგორც ახლა მაქვს, არასდროს არ მქონია, მაგრამ რა თქმა უნდა, რაღაცა შეგრძნებები მენატრება ბავშვობის, აი შეგრძნება რომ ყველაფერი იყო მზიანი, რომ შენ არაფერი არ გევალებოდა, რომ იყავი უზრუნველყოფელი, მარტო ფინანსურად არ არის აქ ლაპარაკი, ემოციურადაც. ეს დიდი ხანი გრძელდებოდა და აი ეს შეგრძნება რა თქმა უნდა მენატრება და ვისაც ჰქონდა ბედნიერი ბავშვობა, ალბათ ყველას ენატრება. ძალიან დიდ სიყვარულში გავიზარდე.
და აი ყველაზე რთულ მომენტებში და საკმაოდ ბევრი მქონდა ესეთი ცხოვრებაში, პირად ცხოვრებაშიც და ჩემ ოჯახთან დაკავშირებულ მოვლენებთან არ მათ შორის ეს სიყვარული იყო ის, რომელიც ყოველთვის მაძლევდა იმის ძალას, რომ ყველაფერი კარგად არის და იმის ძალას, რომ მეულოწინ და გამაგრძელებინა ცხოვრება, ისე რომ არ მეფიქრა, რომ რა საშინელებაა ეს ცხოვრება და რა ცუდია ხალხი და აი რატო დამემართა მე ეს. აი დეპრესიაში არ ვარ. როგორ არ ყოფილვარ? ერთი ადამიანი დამანახე, ვინც დეპრესიაში არ ყოფილა. რა თქმა უნდა ყოფილვარ და სხვადასხვა ნაირი დეპრესიებიც მქონია, მაგრამ ძალიან შველის აი ეს რაღაცა სიმყარე ფეხქვეშ, რომელსაც ქვია ბავშვობიდან სიყვარულში გაზრდა. ყველაზე მეტად როდის გიჭირდა? აი დეპრესია ვახსენეთ და ყველაზე რთული მომენტი როდის იყო შენ ცხოვრებაში? ცირა, ჩემ და საბედნიეროდ. ამიტომ იყო ბევრი რთული მომენტი, მე ვიცი რომ ქონია. აი ფროსტრაციის შეგზნა. რთული მომენტი, რასაც აი თქვათ ქვია, საჭმელი არ მქონია, სახკარი არ მქონია, სამუშაო არ მქონია. ჩემი რთული მომენტები ყოველთვის იყო დაკავშირებული რაღაცა შინაგან გარდატეხებთან და ჩემი თავის ძიებასთან, თუ ვინ ვარ მე, რა არის ჩემი როლი, ვინ უნდა ვიყო, რა უნდა ვაკეთო. ეს ალბათ ყველა ადამიანს ახასიათებს, უბრალოდ მე ზედმეტად გრძნობიარე ნატურა მაქვს და რაღაც მომენტებში ამას ძალიან მძაფრად გავიცდიდი, სანამ არ ვიპოვიდი იმ რაღაცა წერტილს, რომლიდანაც ახალ გზას ვიწყებდი. ჩიტი ფენიქსი, ხო იცი? ძალიან დამახასიათებელია ეს ჩემთვის. მე ვიცი ხოლმე აბსოლუტურად ჩემი თავის განადგურება და მე ჩემი ვეფერფლიდან აი ესე ამოფრინდები ხოლმე. ეხა ამას ალბათ აღარც გავაკეთებ, ვეღარც გავაკეთებ, იმიტომ რომ სულ სხვანაირად უყურებ ცხოვრებას იმის მე, რაც ანდრია გაჩნდა. ჩემ თავს უფრთხილდები ბევრად უფრო მისთვის პირველ რიგში, იმიტომ რომ მას დედა ჭირდება, დიდი ხანი, ჯამთელი. მაგრამ აი ადრე, სანამ ეს ძიებები იყო, ეს ძალიან მახასიათებდა. ეხა ძიება მორჩა. მაყურებელს კი შევახსენებ, რომ ჩვენი ერთგული და საამაყო პარტნიორია კრედო ბანკი, რომელსაც გააჩნია მაღალი დონის პრივილეგირებული სერვისი თავის მომხმარებლისთვის სახელწოდებით კრედო რჩეული. კრედო რჩეულის მომხმარებლებს შეუძლიათ ყავდეთ როგორც პირადი საკრედიტო ოფიცერი, ასევე თავიანთვის ინდივიდუალური ბანკირი. კრედო რჩეულის მომხმარებლებს ასევე შესაძლებლობა აქვთ ქონდეთ განსაკუთრებული პირობები ყველა საბანკო პროდუქტზე. გახდით კრედო რჩეული და მიიღეთ ყველაზე მაღალი დონის საბანკო სერვისი. და უბრალოდ ხო ხერხული შეკითხვებით დამისვით, თორე ხო იცი ხა ძალიან ისე ტკვილად თუ ილაპარაკეთ. დასმენებული ხარ რო გინდა მოსმენა? შენ მაყურებელს უნდა. შენ მაყურებელს მე დამიწყებ ეს სიმფაზულზე ეგ იქნება. მე დამიწყებ ეს ამოჭერი, ის ამოჭერი, ამიტომ მიუყვეთ რა. კაი. შენს პროფესიულ საქმიანობაში ბოლოს მოხდა ფორმის ცვლილება. მაშინ როდესაც მე ხა სიმაღლეებზე საუბრობდი, ხა ბევრი ვერ დაიქვეყნის კი არა და ძალიან ცოტა დაიქვეყნის, თუნდაც მსოფლიო მასშტაბით, ვისაც პირადად შეიძლება ყავდეს ჩაწერილი სხვადასხვა ქვეყნის პირველი პირები. თუმცა უცბად მიიღე გადაწყვეტილება და დაიწყე ახალი მიმართულება, ბლოგი, რომელშიც სტუმრად მოგყავს, მე ვერ ვიტყვი, რომ განსაკუთრებული პოპულარობის მქონე ადამიანები, განსაკუთრებით ჩვენ სოციუმში, ნუ გასაგებია, რომ ის რუსულ ენაზე, იმ აუდიტორიაზე გათვლილი, სადაც შენ წლები ატარებ და თითქოს ციხლი კარი საბოლოოდ სიყვითლეს და პოლიტიკას. რატომ მიიღე ეს გადაწყვეტილება და აი ამ ღირებულებებზე მელაპარაკე, რომელიც შენი გადმოსახედიდან ამაში დევს? თავისთავად ისე აეწყო, რომ რატომღა ჩამოყალიბდი პოლიტიკურ ინტერვიუერად. რატომ მოხდა ესე, არ ვიცი. შეიძლება იმიტომ, რომ კარგად გამომდიოდა ამ პირველ პირებთან კონტაქტი, ვინაიდან ბავშვობიდან მქონდა ამის საშუალება, რომ პირველ პირებთან მე კონტაქტა და მე მათ მართლა როგორც ჩვეულებრივ ადამიანებს ისე ველაპარაკებოდი. თუმცა წითელ ხაზებზეც დადიოდი. დავდიოდი, რა თქმა უნდა, ხო ყველა ჟურნალისტი დადის. დანის წვერზე დადიოდი, განსაკუთრებით
ამ აუდიტორიისთვის. დავდიოდი, მაგრამ მე ეს კარგად გამომდიოდა. Და ის, ვინც ჩემს წინ ეჯდა ხოლმე იმ მომენტში ნებისმიერი ქვეყნის პრეზიდენტი, მაშინვე ატყობდა, რომ მე არ მაქვს არც შიში, არც ნერვიულობა, მე მას უყურებ როგორც არც ახტაცება? იცი, ახლა შენ პირადი სიმპათია შევე ვიღაცისთან მიქონდეს, მაგრამ ახტაცება, იმიტომ რომ პრეზიდენტია, რა თქმა უნდა, არა, პრეზიდენტთან ერთად გავიზარდე, დავიბადე და გავიზარდე. რაღაცა მომენტის შემდეგ, როცა ჩემი აზრით მივაღწია უკვე პიკს, ამ მივხვდი, რომ არც ერთი პოლიტიკოსი, სადაც არც ერთი აკლასის ფუნქციონერი არ გეტყვის სიმართლეს. იმდენ კი რომ ცუდი ადამიანია, ცუდი პოლიტიკოსია, უბრალოდ ეს პროფესია, თავისთავად ესეთი პროფესია, რომ ვერ იტყვის სიმართლეს. მითუმეტეს ინტერვიუში, მითუმეტეს ტელევიზორში, იტყვი მხოლოდ იმას, რაც არის საჭირო, რაც გჭირდება, რაც გინდა რომ ხალხმა გაიგოს, ეს ერთი. მაგრამ ამაზე უფრო მეტად დამაფიქრა იმან, რომ საერთოდ აი ჩვენი ცხოვრება, ჩვენი სამყარო, კაცობრიობა ისეთი გამოწვევების წინაშე დადგა, რომელსაც პოლიტიკა უკვე ვეღარ წყვეტს. ყოველ შემთხვევაში პოლიტიკა იმ ფორმით, როგორც დღესდღეობით არსებობს, ყველა ქვეყანაზე მაქვს ლაპარაკი. საქართველო გინდა, რუსეთი გინდა, ამერიკა გინდა, ევროპა გინდა, ჩინეთზე, ხო? ვერ წყვეტს ამ გამოწვევებს. თუნდაც ეს პანდემია, რომელიც არის ცოცხალი მაგალითი იმისა, რომ სულ სხვა გამოწვევებია ახლა კაცობრიობის. წიგნი გამოუშვი შენ ამ დროს. კი, მაშინ ეს სულ პირველი ტალღა რო იყო დავწერე. და პოლიტიკა არსებობს ახლა იმ ძველ პარადიგმაში, შეიარაღება, განიარაღება, რომელიც არანაირად აი ამ ძალიან მწვავე პრობლემებს არ წყვეტს და ვერ წყვეტს. პოლიტიკოსების მაგივრად მოდიან ის ხალხი, ვისაც აქვს ყველაზე მეტი ტექნოლოგიური რესურსი მათ ხელში, ხო? ეს არის დიდი tech giants, ასეც ეძახიან და რაც უფრო წინწავა ცხოვრება, მით უფრო ასე იქნება. სავარაუდოდ პოლიტიკა უფრო ასე ტექნიკური რაღაცა გახდება და არა ის, რაც ჩვენ დროს იყო ლიდერი, ლიდერს გაყვება ხალხი. პოლიტიკა ის უბრალოდ ეს აღარ მუშაობს, ხო? აღარ მუშაობს, იმიტომ რომ ვეღარ წყვეტს ეს ხალხი იმ გამოწვევებს, რომლების წინ რომლის წინაშე დგას კაცობრიობა. ვეღარ წყვეტს, ხო, ფაქტია. ხო და გადავწყვიტე, რომ მე უფრო მაინტერესებს ველაპარაკო იმ ადამიანებს, ვინც ცდილობს, რომ ეს საკითხები გადაწყვეტოს. დიდი მეცნიერები, ვიზიონერები, რა ვიცი, ზამბიური ნობელის პრემიის ლაურეატი, ვინც აი ზუსტად ამ სფეროებში მოღვაწეობენ და ამაზე ფიქრობენ და ბევრად უფრო მეტი სარგებელი მოაქვს დღესდღეობით ჩემთვის და შენთვის, ვიდრე პოლიტიკოსებს. იცი როგორ არის, ყველა უნდა აკეთოს ის, რაც გამოსდის ყველაზე კარგად. არის ხალხი, რომელიც პოპულარულ ვასკვლავთან ეს მომღერალი იქნება თუ მსახიობი, ბევრად უფრო კარგად გააკეთებს ინტერვიუს, ვიდრე მე. ამისთვის მე არა ვარ იქ საჭირო. მე კარგად გამომდის ასტროფიზიკოსებთან და ბიოლოგებთან ინტერვიუ და ამიტომ მე ეს უნდა ვაკეთო. მანამდე პოლიტიკოსები იყვნენ. ყველა უნდა თავის ნიშა იპოვოს და იმ ნიშას გაყვეს. და მე მინდა რომ ამის ადგილზეო დავლიო ზუსტად. ჩვენი პარტნიორი არის სხვა შორის და ძალიან გემრიელი ღვინის მწარმოებელი კომპანია ვაზის კალამი. მე სიტყვებს ზედმეც არ ვიტყვი, შეგიძლია დააგემოვნო და შენთანაც მიხვდები და ვამბობ. შვენიერი. მიუხედავად ყველაფრისა და მიუხედავად იმისა, ეხლა შენ რასაც საუბრობ, არის თუ არა როდესმე მოსალოდნელი, რომ სოფო შევარდნაძეს გაახსენდეს, რომ ქართული პოლიტიკა არსებობს, სადაც შეიძლება რომ კონდეს ამბიცია თვითონაც. დღესდღეობით ეს აბსურდულად გამორიცხულია და არ შედის ჩემს გეგმებში. განსაკუთრებით იქიდან გამომდინარე, რაც ამის წინ გითხარია. არ მიგვაჩნია, რომ პოლიტიკა რამეს წყვეტდეს დღესდღეობით და თუ რამით შემეძლება, რომ დავეხმარო საქართველოს და ეს ძალიან მინდა არაპოლიტიკური გზით. მას აუცილებლად გავაკეთებ, მაგრამ ხარ მე რო მინისტრი გავხდე ან პრემიერ-მინისტრი, ვერაფერს ვერ გავაკეთებ. არ გავაკეთებ. სხვა მექანიზმებია უკვე საჭირო, რომ მარტო საქართველოს არ მაქლაპარაკი, რომ საერთოდ გადაწყდეს ეს პრობლემები და გამოწვევები, რომელიც დღესდღეობით ჩვენ გვაქვს. ბევრად უფრო მეტ სარგებლოს მოუტან, თუ შევქმნი რაღაცა უზარმაზარ განმანათლებელ პლატფორმას, სადაც ხალხს შეიძლება უფასო ძალიან კაი განათლება მიიღონ. ბევრად უფრო მეტ სარგებლოს მოუტან, თუ ტექნიკურ სასწავლებლებს გავხსნი. ეს პოლიტიკოსი არ არის საჭირო, რომ იყო იმისთვის, რომ ეს გააკეთო. აი კონკრეტულად რომ რაღაცით დაეხმარო. მაყურებელს კი შევახსენებ, რომ ჩვენი პარტნიორი ასევე არის
Apple City. Moscovi. Sadat შენ ცხოვრების ძირითად დროს და წლებს ატარებ. Რით განსხვავდება შენთვის იქაური სოციუმი აქაურისგან? Მოსკოვი, როგორც ყველა ძალიან დიდი ქალაქი, შეიცავს ყველაფერ იმას, რაც მე მიყვარს და რაც მე მჭირდება ცხოვრებისთვის და რაც მე მჭირდება ქმედებისთვის, რაც მე მჭირდება იმისთვის, რომ შენ გულისხმობ ცხოვრებას მეგაპოლისში. ხო. ნიუ-იორკში ძალიან ნაცნობი ენერგია იყო, ასევე ძალიან გავდა მოსკოვის ენერგიას. და აი რაღაც მომენტში, როდესაც ნიუ-იორკში ცხოვრობდი, მქონდა ეს არჩევნის წინაშე დავდექი მოსკოვში თუ ნიუ-იორკში და მაშინ ისე მოხდა, სრულიად შემთხვევით. იმედში მუშაობდი დროებაში, დროებამ გამაგზავნა მოსკოვში, რომ გადამეღო სიუჟეტი თუ როგორ დაიშალა რუსეთში მოსკოვის დროება ნტვ-ზე. ნახევარი ბავშვობა მე მოსკოვში მაქვს გატარებული, ჩემი ბებია და ბაბუა იქ ცხოვრობდნენ მაშინ, როდესაც ბაბუა ჩემი საგარეო საქმეთა მინისტრი იყო, ანუ ნახევარი წელი აქ იყო, ნახევარი წელი იქ ვიყავ ფაქტიურად. და ესეთი მომენტი იყო ჩემი ცხოვრების, რომ ძალიან მინდოდა საყრდენის პოვნა იმ მომენტში. უცებ რო ჩავედი მოსკოვში, რაღაცა ძალაუნებურად მოხდა, უფრო გამახსენდა, ვიგძენი რაღაცა ეს საყრდენი და უცებ წამოვიდა შემოთავაზებები. ბევრი სხვადასხვა შემოთავაზება. მე წავიდა აეწყო და მოსკოვის ქალაქია, სადაც მე შევძელი ჩემი თავის დამკვიდრება. მე გავხდი ის, ვინც ვარ დღეს. მომეცა მე საშუალება, რომ მე მუშავა იმ სფეროში, რომელიც მე მიყვარს და გავხდარიყავი სოფო შევარდნაძე. სოფო შევარდნაძე აქაც იქნებოდი. ძალიან ცოტა ადამიანს ახსოვს მოსკოვში, განსაკუთრებით ეხლა, რომ მე ვარ შევარდნაძის შვილიშვილი. პირველ რიგში ვარ სოფო შევარდნაძე, რომელიც არის ჟურნალისტი. საქართველოში ყოველთვის ვიქნები ჯერ შევარდნაძის შვილიშვილი და მერე ჟურნალისტი. ეხლა მდედ მიამაყება მე ბაბუაჩები, რომ ეს არანორმალურ სიამუნებას მგვრის, რომ მე ვარ ედუარდის შვილიშვილი საქართველოში პირველ რიგში და მერე ყველაფერი დანარჩენი. მაგრამ მაშინ, როდესაც უფრო ახალგაზრდა ვიყავი და 25 წლის ვიყავი და იმის ძიებაში ვიყავი, რომ მე მინდა რომ ვიყო მე მინდა რომ ხახმა აღმიქვას როგორც განცალკევებული პიროვნება და პროფესიონალი და არავინ არ თქვას, რომ ამას ყველაფერი ისედაც აქვს და იმიტომ დაიწყო აქ მუშაობა, იმიტომ გახდა ჟურნალისტი. ხო და იქ იმ მომენტში ამას მივაღწია და ალბათ დავწუნდი, რომ რაც მინდოდა ეს ყველაფერი გავაკეთე. დამოუკიდებლობა, ნამდვილი დამოუკიდებლობა მომცა მოსკოვმა. აი ეს პერსონა, რომელიც ახლა ვარ, ესეთი გამოკვეთილი პროფესიონალი, გამხადა მოსკოვმა. როგორ გადალახე, ან ზოგადად გადალახე თუ არა უხერხულობის მომენტი? რომ მე მოსკოვში ვცხოვრობ, ჩემი გადმოსახედიდან ყველაზე მთავარი არის, რომ ადამიანმა არ უღალატოს რაღაც თავის შინაგან პრინციპებს და არ გადაბიჯოს თავის შინაგან წითელ ხაზებს. ამის გარეთ ყოველთვის იქნება ხალხი, ვისაც მოეწონებათ ან არ მოეწონებათ ის, როგორ ცხოვრობ და რა არჩევანს აკეთებ შენ ცხოვრებაში. შენ როგორც ძალიან ჭკვიან ჩამოყალიბებულ ადამიანს, რომელსაც ყველა საკითხთან მიმართებაში თავის ყოველთვის არგუმენტებით გამყარებული შეხედულებები და დამოკიდებულებები აქვს, შენი გადმოსახედიდან როგორ ფიქრობ, რა უნდა მოხდეს ან რა გზებს ხედავ იმისთვის, რომ საქართველო აღარ იყოს ოკუპირებული? უნდა მოვიდეს სხვა თაობა, რომელიც არის აბსოლუტურად სხვა რაღაცებით შემოფარგლული, როგორც ეს ახალი ტექნოლოგიები. და ეს თავისთავად მოხდება. საქართველოს ეს ტერიტორიები დაუბრუნდება და საქართველო აღარ იქნება ოკუპირებული. ძალიან მიჭირს პროგნოზების გაკეთება. იმით უმეტეს, რომ ნებისმიერი ჩემი პროგნოზი აღიქვება შეიძლება როგორც პოლიტიზირებულად, ან როგორც ადამიანი, რომელიც ჩემი ოჯახის სახელით ლაპარაკობს. ეს ესე არ არის. მე არ ვიცი ეს როდის მოხდება.
მე არ ვიცი ეს როგორ მოხდება, მე არ ვარ წინასწარმეტყველი. უბრალოდ ჩემი გადმოსახედიდან ის როგორ იცვლება მსოფლიო და საერთოდ რა ხალხი მოდის, რა თაობა მოდის და რა ინტერესები აქვს იმ თაობას. საქართველოს ოკუპაცია არის ძველი პოლიტიკის პარადიგმის ნაწილი, რომელიც ახალ დროსთან ერთად აღარ იქნება დღის წესრიგში. საქართველოს დაუბრუნდება თავის მიწები. აუცილებლად უბრალოდ იმიტომ, რომ ის ვინც მოვა და ეს ბუნებრივად მოხდება, სხვა რაღაცა იქნება მნიშვნელოვანი მათთვის. ბაბუა ადამიანი, ვინც ძალიან კარგად მახსოვს პირადად მე. მაშინ ჩვენ ერთმანეთს არ ვიცნობდით. თუმცა ჩემი სტუდენტობის დროს, როდესაც პირველ კურსებზე ვიყავი, ის ჯერ კიდევ პრეზიდენტი იყო და მე ჩემი რაცა იმ დროს სოციალური აქტიურობიდან გამომდინარე, მომიწია მასთან პირადად არაერთგზის შეხება და რამდენი წელიც არ უნდა გავიდეს, ჩემზე წარუშლელი შთაბეჭდილება ყოველთვის ექნება ედუარდ შევარდნაძეს, მის როლს და ზოგადად მის პერსონას. მე სიმართლე რომ გითხრა, მახსოვს ესეთი მომენტი, არც არ მომიყოლია, რომ რაც 40 სტუდენტი ვიყავით, პირველად როდესაც იყო ეს პრეზიდენტის ახალგაზრდული საბჭო, ყველა ვიღაცას გამოდიხა, ხო წარმომიდგენია პრეზიდენტს რამდენი შეხვედრა აქვს დღის განმავლობაში რა და ნუ ვიღაცა 40 სტუდენტი მოვიდა, კაი გავიდა ორი თვე რა და ისე მოვიდნენ. რაღაც ორ-ორ სიტყვას ვლაპარაკობდით რაღაცას რა და მახსოვს ტრიბუნასთან რომ გავედი, ის ეტიკეტი იყო ხო, სახელი და გვარი უნდა გეთქვა და სასწავლებელი დაგემატებინა. მე რო თქვი რომ ნოე სულაბერიძე და უნივერსიტეტი უნდა დამემატები და ესე მიკროფონთან მივიდა და შენ თუ რამე გავიწყდება, მე არაფერი არ მოვიწყდება. ეს მესრო და იმდენად შთამბეჭდავი იყო, რომ მივხვდი მაშინ მისი ტვინი როგორ მუშაობს, როგორ იმახსოვრებს ყველაფერს რა და ეს განსაკუთრებული ნიჭი და უნარია, რომელიც მართლა შეუთახვედრი არის. კი მე ეს მის მძიმე პერიოდი იყო, კი მე ეს მის ძალიან დიდი დოზით იყო უმუშევრობა, მაგრამ ეს 90-იანი წლები ზოგადად ყველა პოსტსაბჭოთა რესპუბლიკამ გაიარა და მეტნაკლებად სხვებთან შედარებით, არ ვიცი ხა სხვაგან როგორ იყო, მაგრამ ჩვენმა ქვეყანამ შეძლო და რაღაცადღაც რაღაცა წერტილამდე მივიდა, სადაც მოხდა სახელმწიფოს ჩამოყალიბება. მოდი ესე ვთქვათ რა, იმიტომ რომ ეს არ იყო მარტივი პროცესი, თუმცა ბევრი სირთულეებიც ახლდა თან. როგორ იყო შენი შეგრძნება მაშინ, როდესაც ედუარდ შევარდნაძე გადადგა? ბაბუა ჩემის გადადგომა ალბათ იყო მისი ძალიან დიდი მრავალფეროვანი პოლიტიკური მოღვაწეობის პიკი და არა პირიქით. აი ვიღაცა შეიძლება მას უყურებს როგორც კრახს, რომ აი როგორი მოღვაწე იყო და რევოლუციის ზუსტად მესმის ფონზე გადადგა. ჩემთვის ეს იყო უმაღლესი წერტილი მისი მოღვაწეობის, იმიტომ რომ ადამიანს, რომელსაც შეუძლია ესე წავიდეს უსისხოთ, გადაცეს ხელისუფლება, ეს არის ადამიანი, რომელსაც მართლა უყვარს თავისი ხალხი. და ჩემთვის იმ მომენტში ძალიან ბევრ შეკითხვას გაეცა პასუხი. რა იყო მისთვის თავი? ხელისუფლება თუ ქვეყნის სიყვარული, ხალხის სიყვარული? ყველაფერი გახდა ცხადი. ყველაფერი გახდა ცხადი. ამე უკვე მეზალაპარაკი არა მაქვს მისი სახში რეაქციები და ძალიან დიდი ადამიანი იყო და აი ეს მხოლოდ ძალიან დიდ ადამიანს შეუძლია ესე წავიდეს ასეთი დიდი პოლიტიკური მოღვაწეობის მერე. მე მაინც ასე მგონია, რომ დრომ ყველაფერი ნელ-ნელა თავის ადგილებზე დაალაგა და უფრო შეიძლება ადეკვატურად შეაფასო თუ როგორი ფიგურა იყო ედუარდ შევარდნაძე. ძალიან ძნელია იმ მომენტში, როცა ისეთი სოციალური ფონია, როგორიც მის პრეზიდენტობას თან დაყვებოდა, რომ დაინახო ის ნაბიჯები, ის გადაწყვეტილებები, რომელიც
მან მიიღო და რატომ მიიღო? იმიტომ რომ ცოტა შუქი არა გაქვს, გათბობა არა გაქვს, საჭმლის ფული არა გაქვს. აი იმაზე რა, ეხა რატო აკეთებს ამას, რომ 10 წლის მერე და 20 წლის მერე და 30 წლის მერე საქართველოა ესე იყოს სიტყვაზე, ხო? ევროპის ნაწილი თუ ნატოს ნაწილი თუ ევროპული ტიპის სახელმწიფო, ვერ ფიქრობ. და ეს გასაგებიც არის. და ის რაღაცა 10 წელი იყო და 15 წელი, 13 წელი, ხო? ის ადამიანის, ერთი ადამიანის ცხოვრებისთვის ძალიან დიდი მონაკვეთია. Ну, ჩათვალე, აი, ნახევარი ცხოვრება. ცხოვრობ უშუქობაში. ვერ მოთხოვ იმ ადამიანს, რომ აი ობიექტურად შეაფაზე რა გააკეთა შევარდნაძემ საქართველოსთვის. გონია რომ ეხა და რაც უფრო დრო გავა, უფრო ობიექტურად შეფასდება მისი როლი. არა ნორმალურად მენატრება. სახში ვერ გეტყვი ხა, როცა პრეზიდენტი იყო ძალიან ცოტას ხედავდი, როცა მინისტრი იყო ძალიან ცოტას ხედავდი. ძირითადად ჩვენი ესეთი ახლო ურთიერთობა დაიწყო იმის შემდეგ, რაც ის გადადგა თავის თანამდებობიდან. მქონდა სადღაც 10 წელი იმისთვის, რომ ძალიან მჭიდროდ გვეურთიერთა. ძალიან ესეთი უხილავი, ძლიერი კავშირი მქონდა მასთან. დღესაც სულ ველაპარაკები ხოლმე. და ძალიან გძნობ იმას, რომ ის სულ შემგვერცა. აი სულ. რაც უფრო დრო გადის, რაც გასაოცარი არ უნდა იყოს. კიდე უფრო ძლიერად გძნობ ამას ჩემს გვერდით. და აი იძახიან, რომ დრო ყველაფერს ანელებს. და მე ეს უფრო ნაკლებად გენატრება ვიღაცა, ვინც მიდის ცხოვრებიდან. არ არის ეგრე. მე ეს უფრო მეტად მენატრება. ბოლო წლების განმავლობაში უკვე ვიცოდი, რომ დიდი ხანი აღარ ქონდა ალბათ ცხოვრების დარჩენილი. ვთქვი, რომ ყველაფერი ის, რაც მინდოდა, მისთვის მეთქვა. მომისიყვარულებინა, მეთქვა, როგორ მეამაყება, მაგარია. ყველაფერი მოვასწარი და აი ამას არ განვიცდი. აი ხა რომ შემეძლოს, რომ მითხას მე, რომ აი რაღაცა ვერ მოასწარი, ვერ უთხარი, უბრალოდ გაუმეორებდი ყველაფერ იმას, რაც უთხარი მაშინ. და დავამატებდი, რომ კიდე უფრო მეამაყება. ამაში ნახვე უნდა ეკითხო თავისუფლება რაში? ჩარჩოებში. თავისუფლება ჩარჩოების და წესების გარეშე არ არსებობს. მაშინ ეს არ არის თავისუფლება. შენ აწესებ ამ წესებს, შენი თავისუფლების, შენ აწესებ შენი თავისუფლების ჩარჩოებს, მაგრამ თუ შენს თავისუფლებას ამ ჩარჩოებში არ ჩასვალ, მაშინ უბრალოდ გაცამტვერდები. აი მაგარი პასუხი. მქონდა თუ არა ბრაზი ადამიანის მიმართ, რომელიც მოვიდა ხელისუფლებაში? შეზონდა მკითხო? ხო. და რომელიც ბოლოსაც კი, პირობითად 9 წლის თავზეც კი ისევ იმპერიოს იხსენებდა. არ მქონდა, უბრალოდ მერე გამიჩნდა აი მის შეგრძნება, რომ პატივს არ ვცემ. არ მქონდა, იმიტომ რომ ბაბუა ჩემს არ ქონდა. არ ქონდა. რას ლაპარაკო? მაგრამ მერე მოხდა ესეთი რაღაცეები, ხო? მე მიცემოდი ეგ მითხარ, რანაირად არ ქონდა? ძალიან დიდი ადამიანი ყავ, მართლა არ ქონდა, არც უარყოფა არ ქონდა, არც ბრაზი არ ქონდა, არ ქონდა. რთული ხასიათი გაქვს? ობიექტურად. რას ნიშნავს რთული? ძიმე. არა. ჩემ პრინციპები მაქვს, აუ ესეთი პრინციპები, მაგრამ ძალიან მარტივად შემილია რაღაცების წამოწება, მხარი აგიბა, ახალი გავაკეთო, ეგ შემიძლია. არ მიყვარს 500-ზე ყოფნა. ანუ ექსპრომტულიც ხარ? ექსპრომტულიც ვარ. არ მიყვარს 500-ზე დიდი ხანი ყოფნა, თუმცა რაღაცა დოზით ეს საჭიროა, იმისთვის რომ მე რაღაც ახალი ძალებით წამოიწყო კიდე ახალი ეტაპი ცხოვრების. უბრალოდ რაღაცა წლებთან ერთად მემატება რაღაცა პრინციპულობის გარდა ალბათ სიბრძნე. სიბრძნეც არ არის, ეს არის იმის შეგრძნება, რომ მე ვიცი ვინ ვარ და რა მინდა. ხო. ადრე იყო უფრო რომ აი სადაც ხარი წაგიღებს, აი რაღაცა მიყვებოდი ინტუიციურად. მე არ მგონია რომ შენ როდეს მესე ყოფილიყავი სადაც ხარი წაგიღებს. ისე ვიყავე, ძალიან შემეძლო რომ დაფრინავდი. აქითაც იქითაც, აქითაც იქითაც და ძალიან ვიხარჯებოდი. ეხა ბოდე ძალიან ესეთი кай პერიოდი მაქვს რა, ვიცი რომ ყველაფერი კიდე წინ არის, მაგრამ იმის შეგძნება რომ 10 ცხოვრება კიდე უკან გაქვს, აღარა მაქვს და აი დახურდავების უფლება აღარა მაქვს. რამდენი ცხოვრება დახარჯე?
ერთი მარა ძალიან მაგარი და მინდა რომ ესე ვიცხოვრო რა, სწორედ სრულყოფილად პირველად მაგ შეგრძნება, რომ მე ხარ ვცხოვრობ ჩემი ცხოვრების ორიგინალურ ვერსიას. და არა სავარაუდო ვერსიები, რომელიც იწერება მანამდე და ძალიან ბევრი მქონდა ესეთი. რომანტიული ხარ? ვიყავი ძალიან რომანტიული. ეხლა ნაკლებად. რატო გაგეღიბე? რა გაგახსენდა? ეს ძალიან ისეთი ვიყავი. ძალიან რომანტიული ვიყავი ბავშვობაში და სულ რაღაც ვოცნებობდი, ძალიან მიყვარდა ფეხი ციარული და ოცნება. ეცი როგორი შეგრძნება იყო, რომ ფიზიკურად აქ ვარ, მაგრამ სინამდვილეში ეს სულ რაღაც ოცნებებში ვიყავი. სულ პერმანენტულად. ეხლა, აი ბოლო ორი წელია ვარ აქ. ეს ძალიან მაგარი შეგრძნება. დაეშვი. დავმიწყდი. რაღაცა მიწის და დედის ენერგია შევიგძენი და აი აქა ვარ, მაგრამ სასწაული შეგრძნება ყოფილა, როცა მომენტში ცხოვრობ და არა რაღაცა ოცნებებით და პარალელურ სამყაროებში. არ გვინდა ახლა პანდემიაზე ბევრი ლაპარაკი, მაგრამ ძალაუნებურად ამ პანდემიამაც მოიტანა ეს, რომ გეგმებს ვერაცხო. და საერთოდ არავინ არ ვიცით ხვალ რა იქნება და ეს რაღაცა გაურკვევლობა კი ძალიან რთული ადამიანის ფსიქიკისთვის, მაგრამ თუ დაიჭერ იმ მომენტს, რომ აი ამ გაურკვევლობა შეიძლება ესე როგორც მზის სხივებში იჭყუპალაო, ძალიან მაგარია. ერთადერთი შანსი, რომ მიენდო გაურკვევლობას, არის რომ მიცხოვრო აი ამ წუთას. აი ამ წუთას. ხუთი წუთის მერე რა იქნება, კი არა და გუშინ რა იყო, აი ამ წუთას, მაშინ არ გეშინია. ეხ გისმენ და პარალელურად მახსენდება, რომ შენ საერთოდ არ ხარ ის ადამიანი, ვისაც შეუძლია გაურკვევლობაში ცხოვრება. არ შემეძლო? ვის შეუძლია? გიყვარს რომ ზუსტად იცოდე. კი, მაგრამ ვის შეუძლია? ნუ ერთი ადამიანი მითხარი, ვისაც უყვარს გაურკვევლობა. ყველაზე რთული. უყვარს არა, მაგრამ არა, ყველაზე რთული ადამიანი ადამიანების არის, ვისაც მარტივად შეუძლია შეეგუოს. შენ ახახი უბრალოდ საერთოდ ყველაფერს ველათ უყურებენ, მაგრამ უმეტესწილად ადამიანის ფსიქიკისთვის არაფერი იმაზე დამანგრეველი არ არის, რაც პერმანენტულად გაურკვევლობაში ცხოვრება. გაქვს იმის შეგრძნება, რომ ფუნდამენტი არ გაქვს ფეხქვეშ და აი სულ ესე ხარ, რომელ ტალღას დააბიჯდო, როდის ჩაიძირები, არ იცი. მაგრამ აი თუ დაუჭერ ამ გაურკვევლობას რაღაცა სწორ ტალღას და მე მიყვები, დაწყერდები, თუმცა ეგეც მაგარი ყოფილა. ყველაზე მეტად შეყვარებული სოფო როდის? ეგეთი რაღაც არ არსებობს, იმიტომ რომ ყველა ეტაპზე, როდესაც მართლა გულწრფელად შეყვარებული ყოფილ ვარ, ხო, მეგონა რომ ეს იყო ჩემი ცხოვრების ყველაზე დიდი სიყვარული. მე კაი პასუხი. მართლა ესე იყო. იმ წუთას გულწრფელად მე შეგხვდება სხვა ადამიანი, რომელთანაც გებადება კიდევ ესეთივე დიდი, მაგრამ სულ სხვანაირი გრძნობა და გონია რომ ის არის და რაც ანდრია გავჩნდა, ხო მივხვდი რომ საერთოდ არ ვიცი, თურმე რა ყოფილა უანგარო სიყვარული. როდესაც უბრალოდ გიყვარს და უბრალოდ უყვარხარ. რა შეგიძლია გაიხსენო, ვის გაუტეხე ყველაზე მეტად ცხოვრებაში? რა ალბათ სავარაუდოდ ძალიან ბევრ ადამიანს, მაგრამ ერთი რაღაცა შემიძლია ვთქვა, რომ განზრახ არავისთვის სიბოროტე არ გამიკეთებია და ესე გათვლილად არავისთვის გული არ მიტკენებია. აი ამას ვიძახი გულწრფელად და ალბათ რაღაც ეგოისტური მომენტებით ბევრს ვაწყენინე. შევინ გაწყენინა ყველაზე მეტად? კონკრეტულ ადამიანს ისეთი რომ ძალიან ჩემთვის გული ეტკინოს, არ მახსოვს. ცხოვრებისეულ მომენტებს უფრო გამოვარჩევდი, რომელიც აი კონკრეტულ ადამიანებთან იმდენად არ არის დაკავშირებული, რამდენიც უფრო მოვლენებთან. მოხდები? აჰა. აი წენა რასაც ეხება, უფრო მახსოვს რაღაცა მომენტები, როცა ძალიან დაუცველად გრძნობდი თავს. ქონია რთული მომენტები, ქონია რომ აი ვტიროდი, იმიტომ რომ ვიყავი აბსოლუტურად უსუსური იმ მომენტებში და ვერაფერს ვერ ვაკეთებდი და აი ძალიან დაუცველად გძნობდი თავს. მაგრამ აი ამ წუთას ახლა რომ მკითხო, რაზე ნანობ? არაფერზე. იმიტომ აი ცხოვრებაში ყოველთვის არის რაღაცა გზა, რომელსაც არ აირჩევ. ყოველთვის იქნება ესეთი გზა, ბევრი. და აი საბოლოოდ ყველა იმ არარჩეულმა გზამ და ყველა იმ მომენტუასაც ტიროდი და თავს გძნობდი და უცოლად მომიყვანა ანდრიამდე. ამიტომ ყველაფერი სწორედ მოხდა ჩემ ცხოვრებაში. ვინ მოახდინა შენზე გავლენა? თუ არსებობენ ადამიანები, ვინც
შენს პროფესიულ ნაწილში, შენს პირად ნაწილში რაიმე გავლენა მოახდინა, ვისი შეიძლება ცხოვრებით ან პროფესიით ხელმძღვანელო? მე საერთოდ ისეთი ვიყავი. ძალიან ნელოდ ვექცეოდი გავლენის ქვეში. ნებისმიერი ადამიანის, ვინც მომწონდა. საბოლოო ჯამში, როგორც აღმოჩნდა, რაცა უნდა ბანალურად ჟღერდეს, ეს ყველაზე დიდი გავლენა ჩემზე მოახდინა დედაჩემმა. იმიტომ ყველაფერი ის, რაც ვარ, რაც მაქვს, ასეც ხა გელაპარაკებ. ბატონმა ნინო. ეს არის ყველაფერი დედაჩი. არგი ფიქრია, რომ არა შენი პროფესია, ვინ შეიძლება და რა ყოფილიყო. როგორ არა და ვიცი, მოცეკვავე ვიქნებოდი. მთელი ცხოვრება მინდოდა მოცეკვავეობა, პატარაობაშიც, მერეც, ეხლაც ნამდვილად ვიქნებოდი მოცეკვავე. რა ტიპის მოცეკვავე, ხა ბალერინობა მინდოდა, ალბათ ბალერინა ვერ გამოვიდოდი, მაგრამ ვიქნებოდი მოცეკვავე და ვიქნებოდი ძალიან ბედნიერი ასევე ამ პროფესიაში ზუსტად ვიცი. რა კაი გადასვლა გამიკეთე ცეკვავემ ვარსკვლავე. შენ და ცეკვავემ ვარსკვლავები. საოცარი იყო ჩემთვის ჩვენი გაცნობის მომენტი, იმიტომ რომ მე შენ არ გიცნობდი, ეს იყო წლების წინ, როდესაც პირველ სეზონს ვაკეთებდი და სიმართლე რომ გითხრა, ეგრევე თავში აზრად მომივიდა, რომ როდესაც გავისაუბრეთ, როდესაც დავილაპარაკეთ, როდესაც ეს მარიოთში გაგიცანი, თუ ქუჩაში გაგიცანი, თუ სად გაგიცანი? მარიოთში გაგიცანი. ქუჩაში მოდიოდი და რაღაცას მიყვებოდი ამ ცეკვავენ ვარშავას. მე მარიოტიდან რუსთაველამდე გზაში ვაგრძელებდით დიალოგს და სხვა შორის იქვე თავში აზრად მომივიდა, რომ აუცილებლად ამ ფორმატში შენ უნდა ყოფილიყავი, იმიტომ რომ ის ყველაფერი რაც შენ გაგაჩნია და მით უმეტეს ცეკვასთან ასეთი ბმა და კავშირი, ზუსტად ვიცოდი, რამდენად საინტერესო შეიძლება და ყოფილიყო მაყურებლისთვის და წელს გამიხარდა, რომ ის მაინც მოხდა, რომ ბოლო რამდენიმე ეპიზოდზე მოახერხე აქ ჩამოსვლა და იმედი მაქვს, რომ შემდეგ სეზონზე გაცილებით უფრო ხანგრძლივად იქნება. აი, უბედნიერესი მომენტებია ხოლმე ეს ჩემი საჯობის ცეკვავენ ვარსკვლავებში. მართლა ისე გულით განვიცდი ყოველივე მონაწილის ამბავს, ალბათ იმიტომაც რომ მე ყოფილვარ მაგათ ადგილას, მაგრამ აი ვერ წარმოედგენ ჩემთვის რამხელა პარალელური სამყაროა. ცეკვების სამყარო, ცეკვავენ ვარსკვლავები, ჩვენ და რაღაცა მართლა ხა რაც არსებობს, რაც შენ მისი პროდიუსერი ხარ, რომელიც ხა სულ ჩაბმული ვარ გოჩა, რომელზეც გიჟდები. რაღაცა საოცარი ადამიანია და გარდა იმისა ძალიან დიდი პატივისცემა მაქვს. ნანიუ რომელიც, ну, ჩემთვის არ დაიცა ეტალონი, როგორი უნდა იყოს პატრიოტი ადამიანი. და ეს კიდე ცალკე სიამოვნება, მართლა ერთად ყოფნა, მართლა ერთად საჯობა. ირაკლი მე შემოგვიერთა, მაგაც არია. ბოლო ორი სეზონია. უბრალოდ მე ნანიუ და გოჩა ძალიან დიდი ხანია რაღაც ერთად მოვდივართ. ირაკლის ფანტასტიკური მსაჯია და ძალიან რაღაცა შევიკარით. მოკლედ დიდი მადლობა, რომ აძლევა იმ საშუალებას, რომ ვიყო ცეკვავენ ვარსკვლავების საჯი, იმიტომ რომ ჩვენთვის ეს მართლა ძალიან დიდი სიამოვნება და ბედნიერებაა. პირიქით, მადლობა შენ და მე დარწმუნებული ვარ, რომ კიდე არაერთი სეზონი ელის ჩვენს მაყურებელს ეს სიამოვნება და ძალიან მიხარია, რომ იმედის მენეჯმენტმა მიიღო ეს გადაწყვეტილება, რომ მეათე სეზონი გაკეთებულიყო საიუბილეო და დარწმუნებული ვარ, მალე მე-11-ეც იქნება. კიდევ ერთხელ ძალიან დიდი მადლობა მინდა გითხრა, რომ როგორც იქნა მოხვედი და დარწმუნებული ვარ, ძალიან ბევრ საინტერესოს მოისმენდა, მოისმინა მაყურებელმა დღეს შენგან და აბსოლუტურად ყველაფერში მინდა წარმატებები გისურვო და ერთ დიდ უკვე შემდგარ, მაგრამ კიდე გაგრძელებად წარმატებაში დარწმუნებული ვარ, რომელიც შენ აუცილებლად გექნება და ეს არის დედობა. ძალიან დიდი მადლობა ნოე. შენც ასევე გისურვებ წარმატებებს ყველა შენს წამოწყებაში. რატომაც დარწმუნებული ვარ, რომ ხა ყოველს გონია, რომ ნოე რა მაგარია, რამდენ რაღაცას მიაღწია, აი ეს არის კიდე დასაწყისი იმისი, რასაც შენ მიაღწევ. მადლობა ძალიან დიდი შენთან ერთად. გადაცემის პარტნიორია ლისი ტოპოგრაფი. ახალი ჯანსაღი საცხოვრებელი გარემო ყველაზე ახლოს ტბასთან.